გაუმარჯოს. ესე სავიდეო გავთიშე. უნდა გავაკეთო რაღაცა საქმეები და გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი თქვენთან ერთად გავაკეთო. იმიტომ რომ მაგ დროს ვერ მეღალისება და არ მეზარება. ჯერ აუცილებლად ეს გოგო უნდა ჩავჟმუჟნოთ, ჩავეხუტოთ, მოვეფირო. ძალიან არ მინდა ავიყვანო, რომ მაგრამ ისეთი თბილი არის, რომ როგორ არ ავიყვანო, შორენა ნახე რა, რამდენი ხანია გინახიო გოგო. უი, შორე მე ერთი ვიდეო მაქვს, მერე ამ ტელეფონში არა მაქვს, მეორე ტელეფონში უნდა განახო სამსახურში გარეთ კატები რო არიან, რომელსაც იმ გადასაყრელი როა ხოლმე ის რაღაცა წვრილმანი თევზები, მე ვუყრი და ვაჭმევ ხოლმე. აი ეს. ამებს მერე მივხედოთ და მანიკურს აი ტელეფონი კეთდება ვიდეო. სარეცხი. სავარაუდოდ ისიც მორჩებოდა და გამოირთვებოდა. ნახეთ რა ქალი ვარ. რამდენი სარუჩკები დავავთო, ზედიზედ კი კიდია, არ ეტყობა, მაგრამ მაინც. აი ეს. აი მე ეს ჩიტი კიდე როგორ აჭურის. მაგასაც უნდა ერთად საჭმელი. დაუსუფთავო ტერიტორია. ერთი წამი ეს გავასწორო. რო ვაუთოებ ხოლმე რაღაცებს, ამაზე გადავფენ ხოლმე რა. ხო და მერე ვწეწავ. მოგესალმებით ოთახიდან, რომელსაც დალაგება არ ეტყობა. ზაფხულამდე. იმიტომ რომ პირველი რაც გავაკეთებ ამ ოთახის რემონტი იქნება, მოვაშორებ და როგორც გოგოების ოთახი არის ლამაზი, ასე იქნება ესეც. აუცილებლად. დღეს ვარ სახლში და ამიტანეთ. უბრალოდ ხან არის ხოლმე რო ვარ სახლში, უბრალოდ განწყობა და რაღაცა არა გაქვს, რომ ვიდეოები გადაიღო რა. დღეს ყველა სარეცხს ვაშორებ, ხვალ თეთრეულს ვიწყებ. ხვალ თეთრეულის დღე მაქვს. რა მაგარია. გინდა მაგარი რამე გითხრათ? მე ხო სვეც ერთ თეთრევი მაქვს და ბავშვებისას რო გავრეცხავ ხოლმე, ჩემ ცუდ ქალობას გეუბნები. ბავშვების თეთრეულს რო გავრეცხავ ხოლმე, ისა ხო გაჭიმული კიდია. და ძირითადად ვიცი, როდესაც გაშრება, რასაც გამოუცვლი, ისევ იმას ვაკეთებ. ისევ იმას იმაშვები ხოლმე. ვაკრავ, მაგიტომ მაგას ვიწყებ ხოლმე დილიდან, რომ საღამომდე მოვასწროს გაშრობა და ასე ჩამოვიღებ ხოლმე თემიდან, თოკიდან. მივიტან და გადავაკრავ ხოლმე. ძვირფასად და არც ეტყობა რომ უთუ არ არის დადებული. მაგრამ თუ ჩამოხსენი და აი იქ ვიცი ხოლმე, აი დავალაგებ ხოლმე აი იქ. всё, ის არის კამეჩის ნაღეჭი. არა, თოკზე რო კიდია, ლამაზად არის გასწორებული. აჰა. აი ეს არის ძნელი, მაგრამ თქვენთან ერთად ადვილია. ნინოს სისხა დაგვრჩა ოთახი, საწოლი. და კოკი უნდა ჩავიყვანოთ დაბლა. გავრეცხო, გავუსუფთავო. ახალი წყალი და საჭმელი დაუსხათ, თორე გაგვებაწრება. სამ დღეში ერთხელ ვუყრი ხოლმე საჭმელს. აი ესე რო აკივლდება ხოლმე, გამახსენდება, რომ დღეს მესამე დღეა. საერთოდ დღეს მეოთხე დღეა. ხო, გუშინ ხო გითხარით თუ აშლზე გავქაჩე 12-მდე და იმდენად მომშივდა, იმდენად არაკომფორტულად ვიგრძენი თავი, რომ არაფერი არ მიჭა, მე ისეთი ძმრიანი თევზი მქონდა და ეგ ავთხლიშე. ნინოს საწოლიც და ეგ ჩავიდეთ დაბლა. ნინოს პიჟამო. ეს ძალიან თბილი პიჟამოები. კოკივა ვანაოთ და სარეცხი გამოვყაროთ. და სხვები დავნათ, დღეს აქვთ ცეკვა. და იოანეს ბარბარესები კი ისავ ფენი შევყარე ხე მშავებში და იოანესებმა ფეხა შესაყარე. და რო გაუშრეს 6-მდე. ძალიან მაგარი ამერია გაუშრება, მაგრამ იქ. აუ, გუშინ ხო გითხარით იმაზე, აცრაზე, დღეს დამეზარა. სავარაუდოდ ხვალე წავიყვან ბარბარეს. სავარაუდოდ. თან მაგიტო მინდა რომ თან აცრას გავუკეთე და იმ ტერიტორიაზე თან ვიყიდი. რა ქვია? რა ქვია ხალხო იმას, რაც ავთქვი? ტილო, სახატავი. იმიტომ რომ შეკვეთა ავიღე. ქორწილის დღის სურათია, აუ, რანაირად შვება. იცი რა ლამაზი ის არის? აუ, ესე ბლოკებოდა ხოლმე ერთ დროს. აუ, ეს წესთ აღარ მიიმოძრაობს. ქორწილის სურათია. გოგო და ბიჭი დგანან, ნუ წესით ქორწილში გოგო და ბიჭი უნდა იდგნენ. რაღაცა კიბეების ფონზე და აი მეც იმდენად მინდა რომ რა გამოვა. მიუხედავად იმისა, რომ თებერვლის ბოლომდე გვაქვს ვადა. მთლად ბოლომდე არა. მირჩენია დავხატო. რადგან თებერვლის ბოლოში სხვა რამეს ვიწყებთ. სინამდვილეში ერთი სული მაქვს ხოლმე ბოლო ზარის საროჩკები დავიწყო. უბრალოდ აი ბოლოსკენ რომ მივდივარ, ბოლოსკენ რომ მივფლაცუნობ ხოლმე. ფიქრობ, რომ ოღონდ დღეს აღარ მომიტანონ მეთქი და აი ეს სულ მტკივა ხოლმე მთელი ხერხემალი და მერე ფიქრობ ხოლმე შილაკს რო აკეთებენ. მთელი დღე რო ჯდომა უწევთ. ხერხემალი აქვთ ალბათ განადგურებული. მე კაი ის 2-3 კვირა გავქაჩავ. აჰა, ძნელი იყო? არ იყო? ეს დავალაგო. აი იმ სათამაშოების დალაგება მომკლა. აი ეს, წავედით, მორჩა. ვაი, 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 ვაი. ხალათი უნდა ჩავიცვა. ვაიმე რა ძალიან გაშავდა. ესე იყოს, რა, ავტომატურად. ხალათი უნდა ჩავიცვა და სხვათა შორის ეს ხალათი არის მაგარი გასარეცხი. უბრალოდ მე ხა შავები მეჩქარება რომ შევყარო და მაგის მერე ამას გავუშვებ. მაგრამ იმ მწვანე ხალათს ვერ ავპოულობ, სად და სად დავდე? სადაც ვდებ ხოლმე გარეცხილის შემთხვევაში არ არის. მე და მაგ კიდე თუ მასაც წაიღო, რა ვიცი, იმაში არ წამიღია, რა ქვია. სამსახურში. აი ეს წეღან ვიდეო გადავიღე. იოანეს უეჩხუბები ხოლმე რომ აი მაგ ტახტზე რო ზიხარ გადაფარებულ ტახტზე. ისე დაჯექი რომ სულ რო ჩამოხვეტავ ხოლმე მეთქი და აი ხა იოანე იჯდა? 99%-ია გაკეთებული. მოდი ბარემ ავტვირთოთ და კოკი ჩავიყვანოთ დაბლა. გავრეცხოთ კოკი. ჰა. გაკეთდი. სხვათა შორის ეს ფონი მომეწონა. წეღან ვიდეოს რო ვიღებდი ამ ფონზე მომეწონა. გაიჭედა. ვაი ვაი. გული გამი შემიღონდა. ლუკა არ არის ისა ბაღში, ჩემი მეზობელია. დედა რამდენი ხანია 99%-ზე. გუშინ წინ მაგალითად ვიდეო იტვირთებოდა საათზე მეტ ხანს. არ ვიცი რა სჭირდა. და იმედია ეხლაც ეგ არ იზავს. თემუს რეკლამა. ვსო. გაკეთდა. ეხლა ავტვირთოთ და წავიდეთ დაბლა ჩვენ. ამისთვის შევდივართ YouTube-ში. ჯერ უნდა ეკრანი გაწმინდო, რომ საერთოდ შენი თავი დაინახო. აი ეგ შუა იმას დააცვევი. სათაურის წერა სხვათა შორის საკმაოდ ისეთია ხოლმე. ჰოპ, ჰოპ. წევედი. აფროდიტე. სხვათა შორის ახალი ვიდეო ორ დღეშიო, აი, წეღარ ვთქვი, სოსოს უყურებ აქ. ახალი ვიდეო ორ დღეში დაიდებაო. ეს აქ უნდა ჩავიდოთ. იმე რა ვაჭრიალე. არ დაგინახიათ. ქალმა რა ვთქვი? ვაშლი მეთქი? აი, გაქრია. არა. ეხა რო ამოვალ იმიდან. დაბლიდან. ცოტა ხანი კიდე გავჩერდები და იმას ვიზავ. ატა, პა, სად მიდიხართ? ფილმის ყურებისას ცოტას წავივარჯიშებ. არა გპირდებით, ამას არ ვიტყუები. აბა წამოდი, ჩემო ლამაზო. წამოდი გარეთ კი ცივა, მაგრამ მალე დავსუფთავდეთ, კაი? წამ. ჩემო პრინცესა ბიჭო. ჰა, პრინცესა არ არის, ეს ჩემი ბიჭია. ეხა ის რო ხელი შეყო ისა. გაიბურდღლება სულ აქაურობა ტერიტორია. ოპა, ნახეთ გარეთ რა მზეა. ნახე გარეთ რამდენი ლამაზი კატაა. გუგუ რა, მართლა რა კარგი ამინდია, რა გინდოდა შენ? აი მე რა მაგარი ამინდია. შენ რა, მანდ იყავი გადასული? მესამე სადაა? ფს, ფს. ფს, ფს. ეს აქ არის გადასული? მოდი აქ. ფს, ფს, ფს. ნახე. ბიჭო. გადმოდი გოგო. ჩქარა. გუქრია ხა. დროზე. კუდასთა რა გინდათ? მე დავტოვე კარი ღია წეღან. არ გადადიოდნენ ხოლმე. არა, არ მივლენ, მაგრამ გადაირიე. სხვათა შორის ის 24 საათიანი წყალი მოდის უკვე რამდენი დღეა იცით? რა ვიცი. კაი დიდი ხანია. ერთი წამით კოკი. არ ეს ნახე ეს ბიჭო ხელშეუხებელია ეს ბავშვი, შენ სად მოდიხარ? ესა ნახე. ესა ნახე. ეს აი, თქვენ ხო არ უბერავთ? ამას არავინ შეხებია, 9 კატა გამოიცვალა. თქვენ ბეგვა ხო არ გინდათ? ჩემი ლამაზი. გადი მოშორდი. აუ, ცუდად დგა რა. და მეშინია არ გადატყაპანდეს. ე! შენ სადღა გამოდიხარ, გეხვეწები? ადი ზემოთ, ქალო, ქალო ხარ თუ კაცო. ვერ არის ეს? აბა გადი მოშორდი. გაინახე, რჩი. კაია დაჭე ეს შენ რა უყო ამას მაგიდაზე რო ავიდა რა უყო? სხვათა შორის ამას არ ეშინია კატების. იმიტომ რომ ეთამაშებოდა ხოლმე ის დიდი კატა. იცი რა მაგრა იკმინება გოგო ეგა, გაგამწარებს. რა საყვარელია. ჩემო ლამაზო, გცემს ეგა, ჩიტიკია, მაგრამ ვირთხა არის. ხო არ დაგიღეჭო ბარემ, დაჭერილი ჩიტი მოღონდა. მოусვი. ჩემი ბიჭია ეს. ვინ შეეხება, გავამწარებ. არაფერი აღარ ახვიდე. ხმა!. აი ესე შევუშვებ ხოლმე და კარგად ვიჭყუპალავებთ. როგორც ძალიან მალე უნდა ავიყვანო ხოლმე, რომ არ შესწირდეს. მოგინდა დაჭერილი ისა ჩიტი? ხო არ შეგიწვა? აი ეს. მოჩა. გახსოვთ ეს რო უყიდე? თემუზე. ოღონდ ამას ხშირ ზაფხულში ვუსხავ ხოლმე წყალს და ბანაობს. ახლა შენ ეს ბუმბულები. ახლა ბუმბულები მოგცეთ. დანარჩენებზე ბოდიშით. ეს ჩიტი მყავ დაახლოებით 5 წელია. და უკვე დიდი ბიჭია, ხო კოკი? ხმა. ეს წავიყვანო, თორე ეს ამათთან არ შეიძლება. აი დიდთა რო დარჩება ხოლმე, პრობლემა არა მაქვს, აი დიდ ჩიტთან. დიდ იმასთან, კატასთან. მაგრამ ისენი არასანდოები არიან. აი მე აქაც რამდენი საქმეა და ისე ვითომ არ დაგინახიათ. აქ რამდენი საქმეა. ესე სარეცხის მანქანაც გადიშულა. აი ესე. დღეს ხო ვარ სახლში? ხო მე წერთ ხოლმე შორე რო. სად არის ხათო ვიდეოები, სად არისო ვიდეოებიო, სად არისო? ხო და არ ვიცი ვისთვის რა იქნება და ვისთვის საყურებელი და ვისთვის ის. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მსიამოვნებს ხოლმე თქვენთან ერთად საქმის გაკეთება. ასე რომ ვცდები ძალიან არა, მაგრამ შეგაწუხოთ ხოლმე შიგადაშიგ. ვისაც არ უნდა ნუ შევა YouTube-ზე. ვისაც უნდა ის. რომ ზოგადად მისჯილი არა აქვს არავის. აი ეს ეყოფა დღეს ხვალ ზეგ უკვე უნდა თუ გამახსენე შევუცვალო თუ არა და კივის ხოლმე. ეს მზად არის. ეხლა შეგვიძლია ჩვენ გამოვყაროთ სარეცხი. სარეცხის გამოყრაზე ცოტა არ იყოს, ვწვალობ ხოლმე, რადგან კარები არ იღება ხოლმე ბოლომდე. იმიტომ რომ ეს უშლის. და ჩემ სარეცხის მანქანას რაც აქვს კარგი თვისება. მე ხო ძალიან მაგარი ვარ ჯიბეების შემოწმებაში. და არ არსებობს, რომ სალფეტკები არ შეყვეს. არ არსებობს. იმიტომ რომ არ ვიცი ხარხო ეს ჯიბეების შემოწმება და არ ვიცი მარტო ჩემი სენია ეს თუ რა არის. და სულ იმას ვეუბნები, ხო იცი ჯიბეებს ანუ ის კი არა ვაიმე ჯიბეში ხელი როგორც არა, არ მახსენდება, სარეცხია აგექი შეყარე. სულ ვეუბნები, სანამ სარეცხის მანქანასთან მიიტანთ სარეცხს, ჯიბეები შეამოწმეთ. არაფერი არ დაგრჩეთ. მაგრამ არ არსებობს ეს იმ სალფეტკებთან ეგდო და. მაგრამ აი იმ ძველ სარეცხის მანქანაში ძალიან მებურდღლებოდა ხოლმე. ეხლა აი წინ დაბლა აქ რაღაცა ღარი, აბსოლუტურად რაცა თუ რამე შეყვებათ ხოლმე ყველაფერს აგროვებს იქ. სპეციალურად აქვს თუ რა, მართლა არ ვიცი. მაგრამ ამაში გარეცხილი სალფეტკთან ერთად რო აი შავი ტანსაცმელი შევაგდო, სალფეტკი აი იქ წინ არის ხოლმე და იმას არაფერი არ აქვს. და თუ მასია, საჩემოთა ყოფილა შექმნილი. აი ესე ვიღებ ხოლმე ზემოდან სარეცხს, იმიტომ რომ იქ რო ის შევდგა ტაშტი, მერე ვერ გამოვიღებ, კარებს ვერ დავკეტავ და ამიტომ ცოტა არ იყოს ესე. მერე თუ რაღაცა შეიცვლება და გადავაადგილებ, არ ვიცი, მაგრამ ამას ვერ გავწევ იქეთ, იმიტომ რომ გაზთან ძალიან ახლო მიდის და თან გაყვანილება მაგიტო გავუკეთეთ აქ, რომ გაზიდან ცოტა მოშორებული იყოს ეს, იმიტომ რომ. გააფუჭებს და არა უშორე ხარ, რადგან ესე დადგმის შემთხვევაშიც კიდე ეს იწუწება და არ მინდა რომ დაჟანგდეს და გაფუჭდეს, ამიტომ ცოტა მსხვერპლის გაღება გვიწევს. აი ესე რომ არაფერი არ არის დიდად საგიშვიშო და საპანიკო არა. უბრალოდ გაგებია რომ იქ რაღაც გადმოაგორებ და ნასკების ძებნა კიდე აქ. აჰა. ესეც ესე. ეხლა მეორე პარტია შევღობ. სხვათა შორის დამავიწყდა. სანამ სარეცხს გამოვყრი ხოლმე დენიდან ვაძრობ. გაყვანილი იმიდან რა, ანუ დენიდან გამოვაერთებ ხოლმე, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც ბარაბანზე გადააქვს რაღაცა. ძველ მანქანასაც მქონდა ეგეთი და ვიცი რომ ბევრს აქვს ეგ პრობლემა. მაგრამ არა უშ. ერთადერთი სიფრთხილე ის არის, რომ უნდა გამოვაძრო რა. ეხლა ამებს გავფენ, კოკი შევიყვან. და აშ. საჭმელი რა გავაკეთო? დარწმუნებულები არიან უღუდათ? ეს რა არის? ცოტა სუპი არის, ცოტა ვერმიშელი არის. პური არის. სმეტანა გვაქვს? მალადეც. და რაღაცაც არის. ანუ აშკარად გვჭირდება სანამ საჭმელი. რა მაგარი იქნება, რომ ეს ხალხიც დენზე იყოს. ახლა სულ შეერთებულები იქნებოდნენ. მოდი პირველი რასაც გავაკეთებ არის რომ კოკი უნდა წავიყვანოთ მაღლა, იმიტომ რომ არ შესცივდეს და სარეცხსაც წავაპროწიალებ. გინდათ და გავაკეთოთ რას იზამენ ბავშვები? აჰა. არა და თავისუფლად შეუძლიათ თათით დააზიანოთ. აი საკმარისია თათი შეყოს, გააფუჭებს თუთი ყურს და ისე გამოიყაგე. აი რა კარგია. იცი რა მწარეთ იკმინება? ანუ რო დაუტოვო, ის კი არა რო კარებს გააღებენ. თათით შეუძლიათ დააზიანონ. ის იღრიდება. ეხლა აქ ცივა და შეიძლება გაცივდეს თუთი ყურში. არ არის ეგ სამაგისო შექმნილი. ნახეთ ეხლა მამათი როგორ უყურებენ. ნეტა გიკმინოს ერთი. არ შეყო თათი თორე გაგამწარებ. ეს სხვათა შორის კაი წვრილი გალია არის. ხა ბანაობს თავის ჭკუაში. ამას არ ეშინია, ეგრევე მიდის საკმედე და ეს დებილი. ფეხზე არ გიკინონ, ჩემო ლამაზო, შემოყავი. ერთი ამების სახე უნდა ნახო რა. საჭმელად დაჯდა სულ არ აინტერესებს შენი კატები. წავედით. ეს მაღალზე დგა იმ შავი კატის გამო, სანამ ამხელა იყო ისიც ეტანებოდა ხოლმე და არ იცოდა. თორე ის დიდი არა, მაგრამ რო გაიზარდა. არის ხოლმე შემთხვევები, რომ ის კატა ხელში მიჭირავ და ისე გამოუშვებთ ხოლმე და იცის რომ არ უნდა შეეხოს. ნამდვილად არ დაეფიცება მე ეხლა რომ ეს გამოშვებული დავტოვო ერთად. ორივე ესეც და ის შავი კატაც არაფერი არ უყოს. შანსი არ არის. უბრალოდ თავის დაზღვევის მიზნით იდგა ხოლმე მაღლა. მაგრამ ეხლა რო ეს დაბლა დავტოვო, რო არ გამოუშვა, უბრალოდ დავტოვო. არ შეეხება. იმიტომ რომ ბევრჯერ დამიტოვე. ზაფხულში მით უმეტეს. აი ესე. სამი დღე აღარაფერი არ უნდა ხახნო და დავიღალე რა. ეხლა ცოტა თეთრებს შევყრი. ამასაც შევაგდებ, რომ მოასწროს ეს გაშრობა. გული დამეღალა. დავბერდი გევიცებით. ნახოთ აბა თუ აიტვირთა, რამდენი ხანი გავიდა დაახლოებით 15 წუთი იმ ატვირთვიდან. ეხლა თუ აიტვირთა, რა აიტვირთა არა ჯანდაბა. აი დაახლოებით ნახე, არ ვიცი თუ ჩანს კუთხეში გამწვენებული აი აქეთ უნდა მთლიანად შეივსოს წესით და ნახეთ რამდენია მეოთხედია ატვირთული. ასეთ შემთხვევაში ამას ვდებ ხოლმე Wi-Fi-სთან ახლოს. ასე და დაიტვირთება რა. მანამდე ხა ნუ ეხა წავალ და მე დავფენ და რავი, შემოგივლით ხოლმე. ამ ვიდეოს რა თქმა უნდა არ ავტვირთავ ჯერ, ის ვიდეო რო აიტვირთება, დაახლოებით 1000 ნახვამდე რო ადის ჰავა, მერე ამ ვიდეოსაც ავტვირთავ. წავედი ახლა. ოჯახის ქალი ვით, საქმიანი იერით უნდა შევუდგე საქმეს, სანამ მოვლენ ბავშვები და სადაც არის მოვლენ. მეზარება ხოლმე ეგ მომენტი რა.